ეს არის ახალგაზრდათა მომუშავე სტრუქტურების მხარდაჭერა. მესამე ნაწილი არის პროფესიულ საზოგადოების მხარდაჭერა. სწორედ ეს არის ჩვენი პარტნიორი ორგანიზაცია სამ ადამიანებში. ჩვენ სამ მუშაობის პროცესში შევძინოთ ახალგაზრდებს. ესენია პირველ რიგში პატრიციამ როგორც საკუთარი თავის და სამუშაო გარემოსი ასევე სხვების მიღება. სკაი მსახურებად ამაზე არ შეხვდრა დღეს ახალგაზრდების დასაქმებას საბოლოო ჯამში არის ერთწლიანი პროგრამა და მოიცავს ძირითადად უნარების და სხვა კომპეტენციების განვითარებას იმისათვის რომ ეს დასაქმება მოხდეს ამ ახალგაზრდების და ეს კეთება იმისათვის რომ რეალობა ის არის, რომ ბატონდა აკლია ზოგადად საგანმანათლებლო სიქცეს უნარებზე ორიენტირება და სხვა კომპეტენციების გამომუშავება ფორმალურ გარემოში და ეს გარემო თავის უფრო არაფორმალურ სიქცეს, რაც ახალგაზრდა ახერხებს თვით რეალიზებას და საკუთარ თავის პოვნას და ამ გარეგა რეალობაში უფრო ადაპტირებას უფრო აძლევს. ეს პროექტი მოგახსენებათ, ძალიან მნიშვნელოვანია ახალგაზრდებისთვის. Sky Club-ი ორიენტირებულია, რომ ახალგაზრდებს მისცეს შესაძლებლობა განვითარონ ისეთი უნარები, რომელიც მათ უშუალოდ დაეხმარებათ სამსახურის მოძიებაში. Jobs for Skills, თავად ეს ასე ვთქვათ, ტერმინიც ძალიან კარგად გამოხატავს ამ ყველაფერს, ცოდნისა და უნარების და კომპეტენციების ასამაღლებლად. ამასთან ერთად ახალგაზრდებს შესაძლებლობა ექნებათ იმუშაონ ძალიან საინტერესო პროექტებზე.